მოგესალმებით. მე გახლავართ თამარ ლომიძე. ეს კი გადაცემა რუსთავზე და რუსთაველებზე ყველაფერზე გულახდილად. ყველაზე ლაღები, ყველაზე გამბედავები, ყველაზე კრეატიულები, ყველაზე თამამები, ჩვენი ახალგაზრდები. მინდა წარმოგიდგინოთ ახალგაზრდა რუსთაველი, ლუკა კობერიძე. მოგესალმები ლუკა, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგწანდი სტუდიაში. არაფერს პირიქით, მადლობა მომპატიჟებისთვის. ძალიან სასიამოვნო. ლუკა, გავისვა თუ შეიძლება ჩვენ მაყურებელს, ვინ ხარ შენ, შენი ოჯახის წევრები გაგვაცანე, ვინ ხარ, რა საქმიანობ და ასე შემდეგ. მოკლედ, ვარ ლუკა კობერიძე, სტუდენტი, ასევე დასაქმებული ვარ კაფე ფორსეპალში, ინჯერის პოზიციაზე, ოჯახის წევრები სამი. დაძმა მყავს, ასევე ოთხნი ვართ ოჯახში. დედა, მამა და ბებია ცხოვრობს ჩვენთან ერთად. ხო, მრავალრიცხოვანი ოჯახი გაქვთ? კი, შვიდი ვართ. კი ბატონო. ნენელა გავიცნობ შენი ოჯახის წევრებსაც. ლუკა, გადაცემას რომ ვიწყებ, საერთოდ მაყურებელს ყოველთვის ვაცნობ იმ მიზეზს, რა მიზეზთაც მოყვანილი მყავს ესა თუ ის სტუმარი, რომელიც სამ კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს. შენ რუსთაველი ხარ, თუ რატომ არის შენი ცხოვრების ისტორია საინტერესო გადაცემაში გამოჩნდება და რითი ხარ მისაბაძი? მესამე კრიტერიუმი ეს არის. ჩვენ ერთი და იგივე დაწესებულებაში, ცენტრალურ სეპალში, სხვადასხვა სექტორში მუშაობთ მე და შენ. აი, რაც გაკვირდები, რითი ხარ შენ მისაბაძი? ძალიან ნიჭიერი შრომის მოყვარე ბიჭი ხარ და გაქვს სამსახურისადმი პასუხისმგებლობის გრძნობა და ზუსტად აი ამ მიზეზით მოგიყვანე დღეს გადაცემაში. ნაკლებად ნამდვილ მას. ხო, ძალიან კარგი. ლუკა, რას აძლევს ადამიანს განათლება და აუცილებელია ყველა მიიღოს განათლება, ყველამ დაამთავროს უმაღლესი? მეც არ არის აუცილებელი ყველა მიიღოს უმაღლესი სწავლების განათლება. Ну, სავარაუდოდ მისაღები იქნება, რომ პროფესიულ სასწავლებელში მიიღოთ მას განათლება, რათა პროფესიულ კადრები ყავდეთ საქართველოში და არ იყოს ისე ვთქვათ იგივე მშენებლობაზე კვალიფიციური მუშა არ ყავდეს ვთქვათ მშენებელს. აი, მის პრობლემა რეალოდ გას, როცა პროფესიონალი მუშახელი რეალოდ აკლია საქართველოს ნებისმიერ სფეროში, სადაც არ უნდა იყოს. Ну, ეს ძირითადად გამოწეული არის ალბათ იმით, რომ საკმარის გან დროს შრომას არ უთმობენ იმ სფეროს, რომელშიც მოღვაწეობენ. და ასევე უმაღლეს სასწავლებელში სავარაუდოდ ყველა არ უთმობს იმ დროს და ენერგიას, ალბათ მათ შორის მეც არ უთმობ იმ დროს და ენერგიას, რამდენიც საჭიროა განათლებას. რათა შემდეგ უკვე კვალიფიციური პროფესიონალი გახდეს. კი ბატონო, რას აძლევს განათლება ადამიანს, ლუკა? აა, განათლება სავარაუდოდ ადამიანს აძლევს აზროვნების უნარს, ჩემი აზრით, და საერთოდ იმაჩნია, რომ თუნდაც სკოლაში მიღებული განათლება უნდა იყოს განათლება, რომელიც შემდეგ უკვე გეხმარება სრულწლოვანების შესრულების დროს პრაქტიკულად მოქმედებაში. ცხოვრებისეულ გამოცდილებას ვერ მოგცემს ეს, რა თქმა უნდა, მაგრამ უნდა მოგცეს უნარი, საშუალება, რომ შემდეგ უკვე შენი ცხოვრება დამოუკიდებლად წამართ. ეს სკოლებში რაც ხდება, ну, მასე არ არის რაღაც ზოგად განათლებას გაძლევენ, რომელსაც ალბათ არაფერი არ გამოგადგება შემდეგ ცხოვრებაში, ვერ ისწავლე ამით. როგორ უნდა მიიღო უნივერსიტეტში განათლება, ვერ მოემზადები იმის, როგორ უნდა გადადგა დამოუკიდებლად ნაბიჯები, რაც ძალიან ძნელი არის პრინციპში. რადგან საქართველოში ძირითადად მშობლებზე არიან ხოლმე გამოკიდებული, ასე ვთქვათ, დიდის კალთას გამოგერებული, ძირითადად მასე ხდება. ა ძალიან წუხარ მაგაზე, რომ საქართველოში ეს განათლება სკოლაში თუნდაც არ გაძლევს იმ მარჩევებს, არ გიმუშავებს იმ მარჩევებს, რომელიც სამომავლო ცხოვრებაში მომ დაგჭირდეს. ეს კარგი იქნებოდა, თუ რამენაირად ამის ინტეგრაცია მოხდება საქართველოს განათლების სისტემაში. განათლება ალბათ უბრალოდ ეგ არის, რომ არ მნიშვნელოვანი თქო რამდენ წიგს წაიკითხავ, თუ ამ წიგნიდან რაღაც ინფორმაცია მხოლოდ და მხოლოდ ინფორმაცია არ მიიღე. ანუ ამან თუ რაღაც გარკვეული ცოდნა არ მოგცა იმ ხრივ, თუ რა არის ცხოვრება, როგორია, რა შეიძლება ამ წიგნიდან მიიღო, ან ნებისმიერ სხვა რაღაციდან, თქო და რა მარტო წიგნიდან, ნაწარმოებიდან. ეს უბრალოდ ფუჭი დარჩება და ყავს ეგეთ განათლებული ადამიანს, რომელიც უბრალოდ ცოდნა აქვს და მეტი არაფერი. კი ბატონო, გეთახტები. რატომ უნდა იმეგობრო ლუკა კობერიძესთან? არ ვიცი, ჩემ მეგობრებს კითხეთ, მოდი, არ ვიცი. მე მაინც როგორ ფიქრობ? რატომ სრულად თამამად შეიძლება თქვა, რაც გაქვს დადებითი და შენ ეს იცი რა მოხდა? უარყოფით თქვა, ყურადღებიანი ვერ ვარ მეგობრებთან მიმართებაში. კი ბატონო. თალია, მაგრამ ალბათ მეგობრობა კარგად შემიძლია და ამიტომ. ანუ ამას ყოველ უღალატო ხარ ახლა. ხო, ეგ მართალი. კი ბატონო. კი, ასე იქნება ალბათ. ასე იქნება. ჯერჯერობით მას შემთხვევა არ უკრია რა. კი ბატონო. ლუკა, როგორ გესმის თავისუფლება? ხარ თუ არა შენ თავისუფალი და რამდენად თავისუფალი ხარ?
Будь санам, ам китхозе не пасухлеб, цота чемс азрепсац могахсене пуше излеба. Ай адрец лебисти, магалитат мегонарон, ме арветахну буду ямас да армонцонда, маграм. Ай телевизит рум вхедавди, вигаца билсит гаобда, ан саджарут гаши шудебуда. Ме састикад армонцонда, маграм. Ме втлюди рум, ес адамияне би цалиян тхависупари адамияне би твлюден, маграм ара дгэс. Дгэс саэртут радикалура чемецуала амази азреда втлюи. Ром тависуплебам тавдеба ик, садас тавдеба знеуба да морали. А я куко ицхеба комплексеби. Ми асем гони, ай ше рогур пикроб, ше рамденат тависупали хар, да садамде тависупали хар. Кеба дарави, ан магас рошеве ходка така. Сеназе гашулеба ан бит стробара, чем тус тависуплеба да арари сахмаде, албат е супро. Ну, адам мне стало хотеть трусиба, он это сам тауи тормочил, а он да, он давать сам херхит сделал, чтобы сейчас мигце вас. А ну брал, да, мы с моей тхос, мы си профессия, он кидает схвара, я ну есть тауи суплеба, ну откуда мы, а мы с тауи си, давать чина гани за обачил, да, бару, есть какая то маграм, не тауи суплеба, а ну а мы за армакис, пари позиция маграм. Чме, а мне тауи суплеба, Зе ми е тоа испаливар метки веруј во нас. Хвиз тоа испалива савара од продит пати се на схоме видре чем сас. Да се аз кога хвизи тоа испалива и треба и кога ми тауре чем смокмент го сас од кога. Ам хрим го нијаро е сарис тоа испаливар. Га ге тоа опери им пар глебши. А сад го гадлив схој адам ја не беше тоа испалив. Да ам холо чен тоа испан. Кој ла при испалива нам дува дарга к артој мизето тоа испалих. Ну а вот там изгулис мосс. Во фелда залианди ди пасхус гево базо гадан. Тау исплевис мот хонац да тау исплевис мигебас да амис ганхорцелебас да гамоқенебас. Асе адвили ар икнеба да жержероб тар виц қолмзат вар тума. Ме ар вар пирадат магис қолпштус задро эс боломде вола гамоқиқен чеми тау исплев. Да арц верс виқенеба вот жер. Карги. Давицкол дахла нене да шени саинтересо эпизодები ცხოვრებიდან. Მე არც კი ვიცი, მე მგონი რუსთავში სხვა შემთხვევა არ არსებობს. თქვენ ოჯახში იზრდებოდა ქალიშვილი და უცებ 15 მაისს ოჯახში ერთბაშად გაჩნდა სამი შვილი, სამი ტყუპი. ქალიშვილის მერე შეეძინათ სამი ტყუპი, ორი ვაჟი და ერთი ისევ ქალიშვილი. გაუხდათ ორი ქალიშვილი და ორი ვაჟი, ანუ უცებ 4 შვილი. შენ იმ სამი ტყუპიდან მეორე ხარ, ხო ხარ მეშლება, შუათანა ხარ. Лука, როდესაც ეროვნულ გამოცდებზე გადიოდი, სრულიად შემთხვევით ჩაიხედე შენ შენიზმის საგამოცდო ბარათში და წინადღის მაგივრად მიხვედი გამოცდაზე მეორე დღეს. Ну, ай, რა მოხდა, მაინტერესებს, მე კი დაახლოებით ვიცი, მაგრამ და რა მოხდა შენ ოჯახში, ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს და კიდევ მიპასუხე იცი რაზე? როგორც ამბობენ, კარგიც და ცუდიც ყველაფერი სასიკეთოდ ხდება ჩვენ ცხოვრებაშიო და ай, შენ შემთხვევაში რა იყო სასიკეთო ამაში? ძალიან ბევრი რამე რა. Тум е траут, брат конец оџахши залјан. Саши да гикнеш. Суда да хмади, о, мар му коли. Ме чем за рапе укнија, тоа таа динер, ме укрои мазе не рувобди, ро таа дисен не рувобнен. Веру чем таа зове не рувобди, маг момент, че мере укое ке. Ерти цели чамурчи убрало ченс. Хо, ерти цели, а чам баре пиа састрале. Кот, чем дек, а тоа на чао паре, чем дек цел. Ам ერთმაც ელმა რაც მომცა იყო რომ ბევრად უფრო დამოუკიდებელი გავხდი დავიწყე მუშაობა მუშაობდი გორში და ამ ერთ წელს განმავლობაში ბევრი ზუნარი შევიძინე ალბათ რაც ახლაც მოდგება სამსახურში და ალბათ რაც ცხოვრებაში გამომადგენა და ძალიან მადლიერი ვარ იმის რომ თქვა ეს ერთ წელი მუშაობდი ასე დამოუკიდებლად და თქვა ან ბოლოსაც ან ჩემი ჯიბის ფული მქონდა ყველაფერი თქვა чем ვერ იყო კონტროლებად და ძალიან ბევრი ამ მომცა ამ ერთმა წელმა მართლა. ფიქრობ რომ ყველაზე ნაყოფიერი ერთ წელი იყო, რაც კი მქონია საერთოდ ეს მე ანუ და შემდეგ უკვე უფრო მზად ვიყავ იმის რომ თქვა ჩამბარებინა იგივე სასწავლებელში და ამისთვის უფრო მომამზადა პრინციპში და ცხოვრების მომამზადა ალბათ რახან ესე მომიწია რომ ეს ყველაფერი ერთბაშად მიიღო და არ ვიცი რამდენად კარგად გავარ თავი, მაგრამ რაღაც დადებითი ნამდვილად იყო ბევრი რამე. Ну мართალი ყოფილა, ესე იგი ყველაფერი ჩვენას ასე. Ару ძალიან ყველაფერი ხდება სასიკეთოდ, მაგრამ ვფიქრობ რომ ეს ცუდი ნამდვილად და თუ კარგი არ იყოს, ცუდი ნამდვილად არ ყოფილა ყოველ შემთხვევაში არ ვნანო თქო არასოდეს არ მინანია ის რომ ეს მოხდა. კი ბატონო, დროც მალე გავდო. მეც მგონია რომ თქვა ასეთ შემთხვევებსაც უნდა ასეთ კუთხით შეხედო, იმიტომ რომ ეს ცხოვრებაში დაბრკოლებებს შეგიქმნის თუ ყველანაირ ცუდ შემთხვევას თქვა თუ არ ყოფითაც შეხედავ და ამის გამო ძალიან დიდი ძალისხმევა და დაკვირდება რომ ეს ყველაფერი გადახარშოს თქო. კი ბატონო. რა შეგვიძლია შენში რა არ მოწოს, რა გაქვს უარყოფითი?
არაპუნქტუალური ვარ ზედმეტად. კი. Ну тут ზედმეტად თუ არა ხა გამოსდეს მე თქვენ. ხა ძალიან არ დაგიგვიანი, 10 წუთი დაიგვიანი. Тут დაგვიანი. არაპუნქტუალურია, ცოტა უყურადღებ. Ай, магол рагацас светхой, а всё дроис менеджменти цота мичеш, рац цота мишлис хэлс, потому бэври. Мне საერთო сენი არის ეხლა, ასე რომ მე განსაკუთრებით, потому არ ვიცი ხსობი როგორ არის, ნამდვილად ვერ გასასწრო, მაგრამ მე ძალიან მიშლის ეს ხელს, потому бэври საერთო მაგარია ეს ფოტო, მიჩეს, მიჩეს და დაარეგულირებ მაგას, შეიძლება ძალიან ახალ გაზრდა ხარ. ლუკა, მაინტერესებს თუ ყავს გმირი, ან რეალური ადამიანი, ან თუნდაც პერსონაჟი, მისაბაძი ადამიანი თუ ყავს ვინმე და საერთოდ თუ გიფიქრია გმირობაზე? გმირობაზე ბავშვებს წარმოვიდგენია ხოლმე ამ პაიდერმენს, ადამიანო უბოგას ან რაღაც ერთ ფილმს რო უღურები ხოლმე, რაღაც მაგარი იქნებოდა მეც რო გამიშვა ეს ქსელები ან რაღაც. ას რაღაცები წარმოვიდგენია. ხო, ანუ ახლა რა ვიცი, არ მე გეთქმირობაზე არ მიფიქრია. მიფიქრია იმაზე, რომ თქო რაღაც შეცვლა შემიძლია აქ, აქ. დიახ. გმირი ვინ ყავს? მისაბაძი ადამიანი მყავს, სავარაუდოდ мама და დედაც, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ კუთხით мама, რადგან მის ცხოვრებას ცემ ძალიან დიდ ძალიან დიდ პატივს და იმ ყველაფერს რაც გაუკეთებია ამ ცხოვრებაში და ანუ რა თქმა უნდა ძალიან ბევრ რამეში არ ვეთანხმები თქვა იდეოლოგიურადაც და ისეც ერთმანეთს რა თქმა უნდა ბევრ რამეში ვეთანხმებით მაგრამ ანუ მის ცხოვრების ეს მიმართულება გზა ჩემთვის მისაბაძი არის და თქვა ვერ გეტყვით რომ იგივენაირად გავივლები ამ ყველაფერს მაგრამ რაღაც რაღაც დეტალები თქვა დიდი სამოთ მექნებოდა მეც თვითონ თვისებებს ასე ვთქვა იმიტომ რომ ყველაზე ყურადღებიანი ადამიანია, ვისაც ვიცნობ საერთოდ, ყველაზე ზრუნველია, თქო, რაღაც რა თქმა უნდა თავის უარყოფით ისევეთ, მაგრამ ნუ ეს ყველაზე დამახასიათებელია და ამას დიდ ყურადღებას ერთად არ ვახცევ ხოლმე, ეს როცა მამაზე ვაპარაკი და ოჯახის წევრებს. კი ბატონო, მამაზე ვისაუბრებთ კიდევ ქვემოთ ახალშენზე ცოტა უფრო ცლად. კი ბატონო. მე მაგალითად მიფიქრია გმირობაზე ხშირად ხოლმე და იცი როგორი დაწყები გამიკეთებია? აი ჩავიდენდი თუ არა რამე გმირობას და ხო, ყოველთვის იცი სადამდე მისულა რომ ალბათ გმირობა ეს გეგმიური არ არის, გეგმა დაგეგმილი ასე ვთქვათ. ეს წამირი გადაწყვეტილება და ალბათ შენ როგორიც ინსტინქტური უნდა იყოს ის მიგაღებინებს ამ გადაწყვეტილებას. წინასწარ ვერაფრით ვერ იტყვი რომ აი რაღაცა ტანკ შეუვარდები, ვიღაცას გადავარჩენ, ვერ ვიტყვი. მე ალბათ გულით მინდა ეს გავაკეთო სინამდვილეში, მაგრამ იმ წუთს როგორ მოვიქცევი არ ვიცი. ვიცი მიფიქრია მე ხშირად. ანუ მას თავისთავად განსაზღვრა ეს ძანცნელი იქნება. მოსამომავლოდ რას გააკეთებ, ანუ ეს ქვესნობიერში ალბათ დალიქნა. კი ბატონო. როგორც მოგიწევს ისე მოიქცევ. ლუკა, მოდი ახლა ცოტა ისეთ საკითხზე მინდა ვისაუბროთ. კი ბატონო. მოდი ცოტა შორიდან მოვული ამ ყველაფერს. მე როგორც ექიმი, შეიძლება ვეთანხმები ამას. რომ ახალგაზრდებმა ქორწინებამდე შეიძლება ერთად დაიწყონ ცხოვრება, ყველანაირად გაიცნონ ერთმანეთი, მოეწონოთ ერთმანეთი და საბოლოოდ მიიღონ გადაწყვეტილება, იმიტომ რომ შეუთავსებლობის და უამრავი ასეთი მიზეზის გამო ინგრევა დღეს ახალგაზრდა ოჯახები და თეორიულად და ექიმურად შეიძლება ვეთანხმები, მაგრამ ჩვენ მართლმადიდებლურ ქვეყანაში ვცხოვრობ, სადაც ჩვენი რელიგია ქადაგებს, რომ თუ ცოლ-ქმარს ჯვარი არ აქვს დაწერილი, მათ შორის ურთიერთობაც კი მრუშობათ უნდა 9 შვილი ხარდეთ. მოდი ახლა შევხედოთ კიდევ სხვა კუთხიდან და ანუ რა გაგებით თქვით ის რომ ანუ ეს მეგობარი გოგონა და მეგობარი ბიჭი ბოიფრენდი და გერლფრენდი, ნუ მიუღებელია ჩვენი რელიგიისთვის. მოდი ახლა სხვა კუთხიდან შევხედოთ. ну карги вткват დაიწყეს ერთად ცხოვრება ორმა ახალგაზრდამ ამ შემთხვევაში მოდი გოგოს პოზიციიდან ვისაუბრე იმიტომ რომ გოგოს პოზიცია უფრო რთული და საჩოთირო ამ შემთხვევაში და რაღაც არ მოეწონათ ერთმანეთი ხომ კი ბატონო არ მოეწონათ და დაშორდნენ მიხვდნენ რომ მათი ქორწინება ვერ შედგება ახლა რა უნდა ქნას ამ გოგონამ უნდა ეძებოს ახალი პარტნიორი შემდეგ იმ პარტნიორთან იყოს ვთქვათ იქაც რაღაც არ მოეწონა ანუ შემდეგი და ესე დაუსრულებლად ანუ მაინტერესებს აი რა კითხვა მინდა რა შეხედულება გაქვს ქალიშვილობის ინსტიტუტთან დაკავშირებით იმიტომ რომ ქართველი კაცები ყოველთვის ამაყობდნენ იმით რომ მათი ცოლი ასე ვთქვათ პატარძალი იყო ყოველთვის უმწიფო მე ახლა საუბარი მაქვს უკასრავად ქალიშვილებზე და არა ვთქვათ $50-იან ქალიშვილობა აღდგენილ ქალიშვილებზე გასაგებია და აი ნახოთ მითხარი აბა რას გიყვას შენი აზრი მაინტერესებს ეს იყო ჩემი 59 წლის ქართველი გოგონას აზრი მაინტერესებს შენი 22 წლის ქართველი ვაჟის აზრი საქართველოს ცოტა თუად არის ეს არის სიმართლე ხარ დაქორწინებასაც შეიძლება ჯერჯერობით ჩემ თაობაში ცოტა უფრო
ახალგაზრდაში, ვერ ვიტყვი ხო ცოტა უფრო უბრალოდ, შეიძლება ანუ ქორწინებას ზოგადად აღარ აღიქვამენ რაღაც თქვათ კლიშედ რა ხან ანუ ცალკე გადასვლად და ქორწინებას დაჯვრის წერას აღარ აღიქვამენ თქვათ აუცილებლობად ანუ ძალიან ბევრი წყვილი არის რომელიც ქორწინებას დაჯვრის წერის გარეშე ცხოვრობს თავისთვის ბავშვებიც ხო ყველაფერი ნუ რა თქმა უნდა ქორწინება სამოქალაქო კუთხით და დაჯვრის წერით ძალიან მნიშვნელოვანია ანუ ეკონომიკურ თვალსაზრისით და ისეც ანუ უფლებების დატვირთვა ანუ ბევრ უფლებას განიჭებს ერთმანეთთან მიმართებაში ნუ რაც შეიძლება ქორწინების გარეშე შეიძლება რაღაც მიაღწიო ამ უფლების გამოყენებას, მაგრამ ძნელია. Ну, რაღაც სამოქალაქო ქორწინება ბოლოს კონტრაქტს დაწერა, ну, ჩემი აზრით აუცილებელია. აქამდე, თქვათ, სექსუალური კავშირი, მე მგონი რომ, ანუ გაჩნია, ანუ ყველანაირ მომენტში ვერ ვიტყვი რომ თქვათ აუცილებელია მეთ, მაგრამ მე მგონია რომ აუცილებელი არის იმ ადამიანებს შორის, ვისაც გადაწყვეტილი აქვთ რომ ერთად იქნებიან ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ აი გეტყვით ახლა რა. ბევრისთვის ანუ ზოგადად სექსუალურობაში ძალიან მნიშვნელოვანი არის, სამომავლო ცხოვრებაში არ არის მარტო ეს მარტო ბავშვის ბავშვის გაჩენის მიზნით, რა თქმა უნდა არ არის. და ისინი ამბობენ ზოგადად რა თქვა თუ ვერ შეეწყო ერთმანეთს ამ ხრივ, მათ ურთიერთობა უბრალოდ არ უღეთ, რაც უნდა უყარდეთ თქვა ერთმანეთს. ანუ ძალიან ბევრი მართლა ასე არის ვერეცხობიან ერთმანეთს და ამიტომ იშლებიან ამ მიზეზის გამო თუნდაც და არა ნუ კიდევ სხვა მიზეზებს გამო რა თქმა უნდა, მაგრამ ამ მიზეზის გამო მე ვფიქრობ რომ რაღაც დონეზე მაინც ყოველ შემთხვევაში რომ უბრალოდ თქვა ესე გავიცანი და მქონდეს ამ ყოველ შემთხვევაში უნდა კონდეს რაღაც მხრივ მაინც სექსუალური კავშირი იმ ადამიანთან, ვისაც გინდა ყოველ შემთხვევაში გიყვარს, გინდა ურთიერთობა და სამომავლოდ რაღაც გეგმებს აწყობ და არა მარტო ეს ორ დღის გეგმებს არ აწყობ. აქ ხრივ ალბათ უნდა კონდეს და ისაც ერთმანეთსაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ალბათ რა ბოლოს და ბოლოს ან გაქვს ეს მოთხოვნილება როგორც ადამიანს და საკმაოდ რთული არ მითხოდეს. ალბათონისაც რაღაც ან როგორ წარმოგიდგენთ 28 წლამდე არ შეხვდა ესეთი ადამიანი ვინც ვთქვათ ისე თანამ მეგზური გახდებოდა ცხოვრებაში და აქამდე არანაირ კავშირი არასთან არ ქონდა. რთული არის ესე თქმა უნდა. კაცების დამოკიდებობა რთული არის, ნუ ძალიან ბევრი ფიქრობს რომ რა თქმა უნდა კავშირი უნდა იყოს ასე თქვა ციკლო და ამ ხრივ მართლა სენსიტიურ საკითხი ასე თქვა ორივე მხრიდან, გინდა ქალბატონების მხრიდან, გინდა მამაკაცების მხრიდან. ჩემთვის დაბრკოლება ეს არ იქნება? ჩემთვის დაბრკოლება არ იქნება, ნუ რა თქმა უნდა წარსულს მნიშვნელობას ვანიჭებ, ასე არა რომ წარსულს მნიშვნელობას არ ვანიჭებდი, მაგრამ დაბრკოლებად ყოველ შემთხვევაში რაღაც ზედმეტად სერიოზულ დაბრკოლებად არ აღვიქვამ, რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ ამას, ანუ რაღაც სხვა მიზეზების თუ არ არის ამასთან ერთად განსაკუთრებულ რაღაც ისე დაბრკოლებად ვერ აღვიქვა. ანუ მაინც იმაზრდება რომ ეს ესე უნდა იყოს და თქვა რომ ჩემთვის მისაღები არ ანუ რა თქმა უნდა თქვა რელიგიის კუთხე შემიძლია შევხედო, მაგრამ დოგმატურად ამ ყველაფრის მიკეცება რომ ანუ მაშინ რა ძალიან ბევრი რამეზე გვიწევს ცხოვრებაში უარის თქმა. კი, გასაგებია. ეს ზოგადად მიმაჩნია რომ მიუხედავად იმისა რომ მართლმადიდებელი ვარ და ანუ ამ ყველანაირი ვთქვათ რაღაც მოთხოვნებს დაგმაყოფილება არ შემიძლია ვთქვათ რაც რაც რელიგია მოითხოვს, მაინც გონია ხოლმე რომ რაღაც ანუ ამ საკითხზე თავი გავანებოთ, რაღაც განსაკუთრებულ რაღაც თუ არ ჩავიდნენ, მაინც ჩემი გზით, ჩემი რაღაცით თუ მართლა ეს ყველაფერი რეალურია სამოთხერსო ყველაფერი, მე მგონია რომ ზოგადად ცუდი გზით არ ვცხოვრობ. ახლა და კარგი გზით ვცხოვრობ და ამიტომ ამ ყველაფერს ვიღაც შემინდობს. კი ბატონო. ანუ შენი პოზიცია ასეთია. ჩვენ აქ ვაფიქსირებთ ჩვენს პოზიციებს. არავის არ ვახოთ თავზე ერთმანეთსაც კი. ხო, აი ხო, მეც არ მინდა რომ ეს მოახდო ეს პოზიცია. ყველა თავის შეხედულება აქ და მე არავის შეხედულება, ყველა შეხედულებას პატივცემ არ ვეწინააღმდეგე მე ჩემი შეხედულება მაქვს და ამის მიხედვით ვცხოვრობ. მე რო ასე არ ვცხოვრობდი, მაშინ მე არ ვიქნებოდი. კი ბატონო, გასაგებია. შენს დაკუწინების დროს რამდენად გაითვალისწინებ მშობლების აზრს? უი, ძალიან საომო პერსპექტივა ახლა ერთ ჩემთვის. არ ვფიქრობ. არ ვფიქრია ჯერ ამაზე. არ ვფიქრობ რა, ალბათ სანამ ზადარ ვიქნები არც ეკონომიკურად და არც პრინციპში შინაგან არის, თქვათ, მიფიქრია ჯერ არც არასდროს. მე რა გაგებთ გეკითხებით? ეი, თქვათ, დაახლოებით ხო მაინც იცი, როგორი გოგონა უნდა ჩვენთვის ამბობს. ხო, იცი, როგორ ხდება ხოლმე. ხო, ხო მოთქვამთ და. აი, გაითვალისწინებ რაღაც რაღაცებს, მაინც აი ეს დედას და მამას რაღაც არ მოეწონება და არ გაუხარდება. ალბათ მოსმენ, ანუ ვერ ვიტყვი რომ ბოლომდე გავითვალისწინებ ყველაფერს, იმიტომ რომ მაინც ჩემი ცხოვრება და მე უნდა ვიყო იმ ადამიანთან მთელი ჩემი, თქვათ, ცხოვრება რაღაც ნაწილი მაინც. დიახ. ну, а гасуко, так, можно, да, кортинები დროგანახნა.
ამიტომ მესმის რო თქვა მშობლის აზრით ძალიან მისაღებ, ან გასათვალისწინებელ შეიძლება იყოს უკეთხედავდეს რაღაცას. რაღაც შეიძლება გავითვალისწინო, რაღაც შეიძლება არ გავითვალისწინო, ესე გადაჭრით ვერ ვიტყვინავდივად ახლა ამ ეტაპზე ცხოვრების, რას გავითვალისწინებ და რას არა. Ну, აუცილებლად მოусმენდი, მაგრამ შეიძლება და საერთოდაც არ გამეთვალისწინება, შეიძლება სრულად გავითვალისწინო, ვერ ვიტყვი ახლა. ანუ წინასწარი ნამდვილად ვერა. მაინც ის მიმაჩნია, რომ მშობლის აზრი რა თქმა უნდა გადამწყვეტი ამ შემთხვევაში არ უნდა იყოს და უნდა იყოს ამ ადამიანის, ვინც ამ გადაწყვეტილებას იღებს. იმიტომ რომ ეს მის ცხოვრება და მას უწევს ამ ცხოვრების და თურთის წაღება ბოლომდე. ცოტა იმ წინა კითხვას რომ დაუბრუნდეთ, აი მე ორი ვაჟის დედა ვარ და იცი რა, აი როგორ ფიქრობდი ხოლმე იცი ყოველთვის რომ აი ჩემ შვილებს თქვა არ აქვს დატვირთული წარსული, ხო? არ ქონიათ ოჯახი თქვა, არ ყავთ შვილი, არ აქვთ ისეთი ასაკი რომ ოღონდ ცოლი მოიყვანოს და როგორიც მინდა ისეთი მოიყვანოს, არ აქვთ. ამიტომ მე ყოველთვის ფიქრობდი რომ მინდოდა ისეთი წესიერი ნორმალური კარგი გოგონა, ქალიშვილი უმციკლო და ასე შემდეგ. და მე რა ვიცი, მაინც ამ პოზიციაზე ვარ ლუკა, მაინც ეგ მეც ხო ალბათ ასე ფიქრობ და შვილი მაცი ეხლა რაღაც დოზით შეიძლება, იმიტომ რომ ეხლა სრულ ღმაწვილ ასაკ მაწვილურ ასაკში ცოტა დავამატე მაშინ. მესმის რომ შობლის დამოკან საუკეთესო უნდა თან. საუკეთესოც არა, აი ეს უბრალოდ ეს ხო მაგას ვამბობ. შენი შეხედულება გაქვს შენ, თქვათ თავის შეხედულება გაქვს. შენ შობლები მაინც უგებენ შვილებს და მიიღებენ ის შეხედულებას, რატომ დამოკარგავ? იმის გამო რომ თქვათ შულმა არ გაითვალისწინა შენი აზრი, მე ვფიქრო ხო მაგის გამო რა ტრაგედიის შექმნა არ არის, უფრო მეტად რომ მართლა მის ცხოვრება არის და კი ბატონო, მაგაში გეთანხმები. მე ვფიქრო რომ შობლები რაღაც დოზით რა თქმა უნდა ერეოდენ თავის შვილებს ცხოვრება ში, მაგრამ ასეთ მნიშვნელოვან საკითხებში უბრალოდ რადიკალურად არ უნდა. ხო, რადიკალურად არ უნდა ჩაერიონ და მისცენ მათ უფლება ბოლოს და ბოლოს რომ დამოუკიდოთ ცხოვრს. ამიტომ საქართველოს რაც ხდება, ყველა მშობელია უკლები, ალბათ მეც ასე ვიქნები, ვერ ვიტყვი. ანუ ძალიან უყვართ თავის შვილები, ასე თქმა უნდა გასაგებია, მაგრამ ამ მხრივ ვიჩენენ ზედმეტ ზრუნვას. ანუ მე ვთქვა რაღაც რომ დავაშავე, მე არ მაბრალებენ ამას. ანუ რაღაც სხვა მიზეზი უნდა არსებობდეს, ანუ ოღონდ ეს მე კი მეუბნებია რომ მე დავაშავე, მაგრამ სხვაგან თქვა თუ გაიტანე სიტყვას, რა თქმა უნდა იმას მე არ დამაბრალებენ და ეს არ მაჩნია, რომ ყველა ადამიანმა თავის წილი პასუხისგებლობა უნდა იწუნოს. და უნდა კონდეს ამის უნარი, რომ ეს პასუხისგებლობა გამოიმუშაოს ბოლოს და ბოლოს და მთელი ცხოვრება არ გასტანოს იმან, რომ ეს ყველაფერი ასე თქვა გაუგო. ну შვილის არჩევანსაც პატები უნდა თავის თავად ხადია. შვილი როგორც შვილის ასე რომ შობლის. კი ბატონო. ყველა შემთხვევაში. კი ბატონო. ზუკა, აი მე ახლა 49 წლის ადამიანი ვარ და მაქვს ეს ბედნიერება რომ როცა მინდა, სადაც მინდა, რამდენჯერაც მინდა, იმდენჯერ ვახსენო ვისი შვილი ვარ და არ შემცხვეს ამის ხსენების. ვისი შვილი ვარ, ჩემი мама ვინ იყო, ჩემი დედა ვინ იყო და ასე შემდეგ. მე მინდა გითხრა, რომ შენ ამ ხრივ ძალიან ბედნიერი ადამიანი ხარ. შეიძლება შენ კიდე ვერ ხვდები ამას ჯერ ახალგაზრდა ხარ და უბრალოდ არ დაგჭირვებია ეს. იმიტომ რომ მართლაც აი ძალიან ღირსეულ და ერთ-ერთ საუკეთესო ოჯახში იზრდები, რაც კი შეიძლება არსებობდეს რუსთავში. დედა პროფესიით ექიმია, მანანა ალავიძე, არაჩვეულებრივი ქალბატონია, ჩვენ ერთად მუშაობთ, ძალიან კარგი დედიკო ყავს. мама კახაკობერიძე ძალიან ბევრი რუსთაველი გაიგებს ეხლა ვისი შვილი ხარ და ეს სიამოვნება თავის თავად ხადია პროფესიით იურისტია. მოდი ამ შემთხვევაში რადგან შენ ვაჟი ხარ ცოტა უფრო мамаზე მეტად შევჩერდები. мама სრულიად ღმაწვილი იყო მართლაც мама შენი, როდესაც საკუთარი мама დაკარგა და მან მართლაც თავისი ნიჭი დამოუკიდებლად თავისი შრომის მოყარეობით ყველა წარმატებას მიაღწია თავის პროფესიაში. რუსთავის და თბილისის კი არა, საქართველოს მასშტაბით მიაღწია და ნამდვილად დასაფასებელი ადამიანია და იცი რატომ არის დასაფასებელი ლუკა? მე გადაცემაში რასაც ვაჟღერებ, თუ ასე არ ფიქრობ იმას არ ვამბობ, იცოდე და აი გულწრფელად ვიძახი. მიუხედავად იმისა რომ მისი პროფესია საკმაოდ ურთულესი იყო და იქ ისეთებიც ხდება და ასეთებიც ხდება, ეს ადამიანი სუფთა ხელებით დარჩა და მართლა შეიძლება შენ თამამად თქვა რომ კახაკობერიძის და მანანა ალავიძის შვილი ხარ. ამასთან ერთად დავამატებ, მე აუცილებლად უნდა აღვნიშნო ეს ადამიანები, იმიტომ რომ რუსთაველები არიან ეს ადამიანები და მართლა საპატივცემულო რუსთაველები. მინდა აღნიშნო შენი წინაპრები. შენი ბაბუა რუსთავის საპატიო მოქალაქე გახლავთ, დედის мама და ყავს ორი არაჩვეულებრივი ბებია, ქალბატონი ლამარა და ქალბატონი რუსუდანი. და აი ასეც საუკეთესო ოჯახში რომ იზრდები შენ, ლუკა. და მოდი მივაყოლებ ახლა ამ კითხვასაც. აი თქვენ ოჯახში სამი თაობა ცხოვრობთ: დედა, мама, შვილები და ბებია. აი რა პლუს მინუსებია, რა დადებითი და უარყოფითი ამაში, როდესაც სამი თაობა ერთად ცხოვრობს ოჯახში?
პლუსებიც აქვს, მინუსებიც აქვს. ხო, აი რა, შენი აზრით. ხარებიც აქვს, უარყოფით ხარებიც აქვს. პირველსა თქვათ დედაჩემ რომელმაც თქვათ ეს 4 ადამიანი გაგზარდა, ანუ არ ვიცი რა მხილას რომა ჯაფა დაჭირდა და ერთდროულად სამი შვილი რო გაუჩნდებოდა წარმოიდგინე. ძალიან რთული იქნება, რომ არ ვიცი ამ აქსას თქვათ როგორ გადავიხ ცხოვრებაში, მაგრამ წარმომიდგენია, ანუ ვერ წარმომიდგენია როგორ რთული შეიძლება ყოფილიყო ალბათ. ეს ყველაფერი მოქმედს, ანუ თქვათ იგივე ბებია არის ჩვენთან ოჯახში, ან მასთან ერთად ცხოვრობთ რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ანუ გოგოები ახლა უკვე ცალკე ცხოვრობენ თბილისში. მაგრამ ანუ ახლა ხუთი ვართ ოჯახში. არ ვიცი, მართლა გითხრათ, ამ თაობათა შორის დამოკიდებულებაც ვართული რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ ყოველთვის რომ შვილ რასაც ეუბნები ამ მშობლები, იმისგან განსხვავებული აზრი არ უნდა უთხრას ბებია ან ბაბუა. ამას თუ ეუბნებიან, შემდეგ უკვე ესეთი ვითარება, ну, ჩემი აზრით რა თქმა უნდა. ანუ ან ერთს მიემხრობა, ან მეორეს. ანუ ან ერთს შეიძულებს შეიყვარებს, ან მეორეს შეიძულებს, ან შეიყვარებს. ну, კარგად დაკვირვები ხარ ამ ყველაფერს, ოჯახ. ხო, ანუ ეს ჩემთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როცა თქვა ოჯახში ან სადმე სხვაგან რაღაც ხდება, ანუ მინდა ხუმე რომ ეს გაითვალის, ну, ყოველთვის. თუნდაც იგივე ასევე დია ჩემის მშობლების ოჯახშიც პატარა ბავშვები იზრდებიან და იქაც სამ ცხოვრობს და ამიტომ ყოველთვის ვფიქრობდი ხოლმე რომ ასე უნდა იყოს და რომ დავფიქრდი ერთხელაც არ ვიცი რატომ. ასე მომეჩვენა. ეს რა თქმა უნდა ჩემთან არ ვიცი ხო არ მახსოვნათ ერთხელ ბავშვობაში როგორი იყო. მახსოვს რომ ბები რა თქმა უნდა შენიშნებს მასე და мама შენიშნებს და დედა შენიშნებს მასე და მაგრამ რა კუთხე შენიშნებს მასე და რა თქმა უნდა განსხვავებულს მასლოვდნენ თუ არა არ მახსოვს. სიმართლე თქვა. ნუ სიმართლე რო თქვა ასევე რომ არ მიჭირს ნამდვილად თქვა იგივე ამ თავებში ცხოვრება, დაჩაულებულად, რა თქმა უნდა, უთანხმოებები და განსხვავებული აზრები ყოველას გვაქვს. წინა აუდიგობებს ხშირად იქნება ხოლმე, მაგრამ განსაკუთრებული ესეთი, რა თქმა უნდა, არაფერი. ძალიან ჩაულებულად მიმდინარეობს ჩვენი ცხოვრება ერთად. გასაგებია. შენ გინდა შემშობლებთან ცხოვრება, რომ დაქორწინდები? არა. არა, მშობლებთან ერთად არ მინდა ცხოვრება, რა თქმა უნდა, თუ რაღაცა უცილებო არ იქნება ამის. იმიტომ რომ მაინც გონია, რომ ყვილი რომელსაც თუმას ბავშვს ყავს ან არ ყავს, ცალკე უნდა ცხოვრობა და პირადი სივრცე უნდა კონდეთ. გინდა არ გინდა მშობელი მაინც თავისაც ცდილობს ხოლმე რომ ჩადოს თავისი აზრი, ანუ არ შეიძლება მოხდეს ან ცოტა ართულებს. ხო, ანუ ეს ალბათ თუ ყველაფერი იდეალურად არ მოხდა და სასწაულად შეხმატებულად არ იქნებით, ეს ალბათ გაართულებს ცხოვრებას ცოტათი, ორივე მხარისთვის და ურთიერთობას დაძაბავს ცოტათი. ამას ჯობია ცოტა თავი არეთო. ლუკა მოხრიოც. ღმერთმა გაშოროს, მაგრამ აი ძალიან რომ გაგიჭირდეს ცხოვრებაში, აი ყველაზე ძალიან, ვინ იქნება ეს ერთი ადამიანი, ვისაც მიმართავ დახმარებისთვის? ერთი არ ვიცი. ერთი არ ვიცი? არა. აი მაინც ვის მიმართავ? ჯერ, რა თქმა უნდა, ოჯახი. ოჯახის წევრებს. უფრო, არ ვიცი რა კუთხის დახმარება იქნება აქ საჭირო, მაგრამ ჯერ ძმას ტიპს. დიახ. ალბათ შემდეგ მეგობრებს და ნუ ადამიანებს ვინც გარშემო მყავს, რა თქმა უნდა, მე მგონია რომ ანუ გაგიმართა საუკეთესო მეგობრები მყავს, კი ბატონო. დიახ. ძალიან დიდ პატივს ვცემ, ესე რომ არიყოს ალბათ არც მეყოლებოდნენ მეგობრებად. ეს თავის ხდება მართალია, მაგრამ დრო ამას ყველაფერს ფილტრავს და იმ ადამიანებს გიტოვებს, ვინც მართლა შენ გვერდით არიან და საუკეთესოები არიან ჩემი აზრით. ჯერჯერობით ყავს ასეთი მეგობრები, მართალია, არ ვიცი ბევრი არიან თუ ცოტა არიან, ახლა რა ზოგის რამდენია ბევრი, ზოგის რამდენია, ამიტომ. კარგი მეგობრები მყავს ნამდვილად და ალბათ მათაც მივაკითხობდი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყოველთვის მაქვს მათი იმედი და მგონია რომ მათაც უნდა ქონდეს ჩემი იმედი. კიბოთაც როვეს დახმარება ან რაღაც ნებისმიერ საკითხთ ხოლმე, მე მგონი რომ ყველანაირად ვეცდები რომ აღმოუჩინო ეს დახმარება. კი ბატონო. როგორი გოგონები მოწონს ლუკა კოპერნიკის? გარეგნულადაც და ხასიათითაც მაინტერესებს. მოდი ზოგადად ვიტყვან ეს. ზოგადად რა თქმა უნდა ხო? გოგონები არა მარტო, ანუ ზოგადად ადამიანი როგორი მომწონს იმას ვიტყვი და ამის შესაბამისად ალბათ. არა, მე გოგონები მაინტერესებს, დედრობითის კესი. კონკრეტულად დედრობითის კესი. კი ბატონო. ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ მიზანდასახული იყოს ერთი. და თავისი შრომით რაღაც აკეთებს, ანუ დიახ. თქვათ იგივე რა სამომავლოდ რომ მიშელოთ თუ მინათ ამ ოჯახის ან რაღაც კუთხით. არ მინდა რომ თქვათ მარტო სახში ერთებს ბავშვებს უდოდეთ, მაგრამ წარმატებული ადამიანი. კარიერაზეც იყო. ხო, ანუ თავისი საქმე კონდეს, რომელსაც დაუთმობს თავის დროს. დიახ. ანუ ეს მე ყველა ადამიანშიც მინდა რომ ასე იყოს, მინდა რომ ყველა ადამიანს ჭირდება რაღაც თუნდაც ანუ არ აქვს მშობა რა პროფესიის იქნება, უბრალოდ რაღაც რო აკეთო, შენი საქმე რო აკეთო და ის რა უკეთო, რა თქმა უნდა, თუ განს გიყვარს ან ქსიამოვნებს, ან
უსწრო შემოსავალს გაძლევს ან ნებისმიერი სხვა კუთხით თქო ხსენ გიყვარს ამ კეთება. ის უბრალოდ შრომის მოყვა. კი, ეგ ну ჩემთვის მნიშვნელოვანია ხოლმე ურთიერთობა, ну მდობა რა თქმა უნდა და კომპრომისი. ამ ორი რაღაც გარეშე მე მგონია რომ ურთიერთობის აწყობა ზოგადად შეუძლებელია და აი ეს ორივე უნდა კონდეს. მე მგონი ნებისმიერ ადამიანს, ну ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა იქნება დროის ხელს წარმოადგენს. დია. გარეგულად როგორი გოგოთი მოგწონს? გამხტრები ცოტა პუტკუნები, შავგვრემანები, თეთრები. გამხტრები. გამხტრები მოგწონს. მაღალი დაბალი რავი, მაგაზე პრეფერენცია რამდენად არ მაქვს, ალბათ უფრო საშუალო სიმაღლე. საშუალო. ну შენი შესაძლებელი ასე. აი, ჩემს მაღალიც რო იყოს არც მაგას მოგწონს. არა, არა, არანაირი. ანუ მაგ მხრივ ესე არ ვაფასებ ხოლმე ლამაზია და დავიწყებ ურთიერთობას, ასე რავი, არ ხდება. არც მახდებოდა ეს. დიახ. მოკლედ მომწონს, გაგიგულდება და. მოკლედმა? კი, ანუ გძელთ მომწონს. მართლა? პირულად გავიგე. ну თუ ხდება ადამიანს რა თქმა უნდა, ის არ ხდება ხა იმისთვის ალბათ თუდი იქნება. კი ბატონო. ну кайცი რა მაინტერესებს? დღეს ბიჭებს თუ უწევთ დიდი ძალისხმევა გოგოს გულის მოსაპოვებლად? აუ არ უც. აი ერთ ჩემს ბავშვებას გავიხსენებ ცოტა. იცი როგორ შრომობდნენ ჩემ დროს ბიჭები? რამდენს წავალობდნენ ისეთი წლები ცდილობდნენ გოგოს გულის მოგებას და კიდევ ვერ ახერხებდნენ ამას და სხვათაშორის ბევრჯერ ვიყავი დაკვირვებული რა ხდებოდა იცი ჩვენ დროს ხო მობილურები არ იყო კომუნიკაცია არ იყო და ტელეფონ ავტომატიდან ან სახლიდან თუ დაურეკავდი გოგონას და ბიჭის ხმის გაგონებაზე მშობლები არ ეცახდნენ ხოლმე და ქუჩაში მაჩერებდნენ ხოლმე ბიჭები და ძალიან გთხოვდო გადამარეკინებდნენ ხოლმე გოგოს ხმით ვესაუბრებოდი დაუძახებდი და მე რო ყურს ვასწრებდი და კიდევ უამრავი რამე. აი დღეს როგორ ხდება? ასე მგონია ძალიან დიდი ძალისხმევა არ გჭირდება დღეს. ხდები. მე მგონია რომ ანუ ეს ორი წელი და ანუ ამ ურთიერთობას ვაყალიბებ, ესე არ გამოვა. ალბათ. ახლა. და რომ ორი წელი ბევრია? ბევრი არ, სიბევრეზე არ არის, აქ უბრალოდ ესე ერთ ანუ ამ ორ წელში ალბათ მიახვედრები ადამიანს, რომ რაღაც ურთიერთობა დაწყובה გინდა და ამ ორ წელში ალბათ გეტყვის იმასაც, რომ არ უნდა ან უნდა. ამ შემთხვევაში თუ გეტყვი არ უნდა და ხა შენ კიდე აი რო არ უნდა მაინც ბრძოლობდნენ და ასე მგონია რომ მაგდენი ბრძოლა მე მგონი რომ შემაწუხებელი იქნებოდა ყველასთვის გოგოსთვის ასე. გოგოსებს იამოვნებთ. თუ სიამოვნებთ არ ვიცი. მე ყოველ შემთხვევაში ვიფიქრებდი რომ მისთვის შემაწუხებელი იქნებოდა ამდენი ბრძოლა. არი ფიქრო არა, არ დანებდი ხოლმე ასე რომ მე რასაც ფიქრობ, ალბათ დიდი ძალისხმევა ჩემი გადმოსახედიდან არ უნდა გჭირდებოდეს, იმიტომ რომ ადამიანს რო დაანახო, რაც წევებს გაქვს, ამ წევებს თუ მიგიღებს, მიგიღებს, თუ არ მიგიღებს, არ მიგიღებს. სავარაუდოდ ეგრე უნდა იყოს ყველაფერი და ალბათ ეგ არის ყველაფრის საწყის. თუ არ დაანახე რაღაცებს დამალე, შემდეგ გამოავლინე და რაღაც შემდეგ ყვე ურთიერთობა გართულდება სამომავლოდ, რა თქმა უნდა. ასე მგონი. ნამ თავიდანვე თუ არ არა, ვერ არ ვთქვა სულა გაიხსნა, თქო, რაღაც დონემდე ამოუცნობელი. შეიძლება იყო, მაგრამ რაღაც დონეზე მაინც უნდა დაანახო შენ თავი, რომ ეს ყველაფერი დაინახოს თორე ისე არ გამოვა ალბათ არაფერი, არ ვიცი. კი ბატონო. ლუკა, ისე რომ მოხდეს შენ ოჯახში, რომ ცოლის სტატუსი შენზე მაღლა იდგეს, შემოსავალიც მეტი კონდეს ბევრად შენზე. აი შენი პოზიცია როგორი იქნება? არ დაგაკნინებს როგორც ქართველ მამაკაცს თუ როგორ? უი, არა. არა. ანუ რატო? შამიზე ეს მომამი. პირიქთან ალბათ გამიხარდება, რომ ესეთი ადამიანი ყავს გვერდს. ახლა წესთრო. ახლა ანუ ახლა ასე ფიქრობ. ახლა ასე ფიქრობ. ანუ რატო არ უნდა გამიხარდება ეს ადამიანი თუ გიყვარს ვისაც ერთად ხარ, მის წარმატება რატო არ უნდა გაგიხარდეს, ვერ ხვდები ანუ. ჩვენ და ხომ მიღებული არის, რომ მამაკაცი ოჯახის თავი. მამაკაც შემომტანია? ბევრად უნდა იყოს მასე წარმატებულიც, მაღლაც იდგეს. მე მგონია რომ ოჯახის თავობა უკვე აღარ უნდა იყოს ეგეთი აქტუალური, ანუ ერთობლივი გაწყვეტილება უნდა ხდებოდეს რაღაც მნიშვნელოვანის მიღება, თქო. დიახ. ესე მე გადავწყვიტე და ასე იქნება, მე მგონი ეს ოჯახს. ანუ ხალხი გაწუხებს ეს საკითხი, თუ ასე მოხდა. არა, რა თქმა უნდა. კი ბატონო. ლუკა, ძალიან რომანტიული ხარ. გიყვარს მოგზაურობა, გიყვარს მთა, კარვები, სხვათაშორის ლექსებსაც წერ. რას გაძლევს ეს ყველაფერი? მოგზაურობა? აი ყველაფერი ეს. ყველაფერი ეს. კარვები და მოგზაურობა ალბათ სულიერ სიმშვიდეს ვისვენებ ხოლმე. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დამღლელია, იქ ნამდვილად ისვენებ. სადად იხარ ხოლმე? ხაში ძირთან ხო ალბათ მაღალთიან რეგიონში ჩავს ვანეჩი ვიყავი. დიახ. ბოლოს ვიყავი აგუდეხში მას ფარჯოში. ახლა ხო. დიახ. კაი, აა აღდგომა და ემთხვა და დასვენების დღე მქონდა, ამიტომ მოახერხე და გავიპარეთე. ანუ სულეს სიმშვიდეს გაძლევს ალბათ და ნუ მე მოგზაურობა იმ ხელმე ყვარს, რომ მიყვარს ბუნების ნახვა. და ანუ შენობები რაღაც, რა თქმა უნდა, არქიტექტურაც მომწონს, მაგრამ უფრო ბუნების სანახავად ჩავდივარ ხოლმე, ცხოვრების სანახავად ჩავდივარ სადმე თუ მივდივარ, როგორ ცხოვრობენ, რას აკეთებენ,
ანა ი ტიპის ურთიერთობები აქვს ერთმანეთთან, როგორ კავშირებს ამყარებენ ერთმანეთთან. ეს შენობები მესმის რა ლამაზია, რაღაც კარგია, მაგრამ ხალხის გაცნობა ამით არ ხდება. იმ ადგილის გაცნობა ამით ალბათ არ ხდება. რა თქმა უნდა, ერთხელ შეხედა, ორჯერ შეხედა და გამახსოვრდება. ზომ მისიქით ალბათ უკვე იმით უნდა დაინტერესდე, რა ცხოვრება აქვს იქ ადამიანებს, სადაც არ უნდა მიხვიდე თუნდაც ევროპაში, აქაც თუნდაც, სადაც არ უნდა მიხვიდე. ალბათ ამას მაძლევს, რომ იმას რო ვიცნობ ყველაფერს, შემდეგ უფრო ყალიბდება თქო საქართველოში რა გვაქვს, რომელ რეგიონში რა გვაქვს, რანაირი ცხოვრება, უჭირ თუ უხინ, ევროპაში როგორია. ახლა შედარება საკეთებია. ო ახლა ხანს ვიყავი გერმანიაში და ნუ არ ვიცი. რა თქმა უნდა შტაბეშტილების ქვეშ ვარ. ძალიან. ვფიქრობ, რომ იქაური ცხოვრება ბევრად უფრო მოწესრიგებულია, ვიდრე აქაური. მაგრამ წასვლან რაღაც მასთია არ მაქვს დაგეგმილი, არც მინდა რომ წავიდე. სამომავლოდ არც ერთ ქვეყანაში. Ну, საცხოვრებლად რა თქმა უნდა. სასწავლებლად არ ვიცი. თუ გამოვარ ამ იგი. კი ბატონო. ლუკა, შენთვის სტუდენტი ლუკა კობერიძესთვის რა გამოწვევა იყო ჩვენი ქალაქის ერთ-ერთი პრესტიჟული ცენტრიდან, ფორსეპასიდან კაფის მენეჯერობა? ეს შენ ამ კაფის მენეჯერი ხარ, წარმატებული მენეჯერი, უკვე ერთი წელია ხო, მე მგონი? მეტია. მეტია უკვე. აი რა მოგცამ ყველაფერმა, რა გამოწვევა იყო? ალბათ ის, რომ თავიდან სანამ მაქამდე მუშაობდი შენ პრინციპში მან და სანამ გაფართოვდებოდა ეს ცენტრი, ალბათ უკვე მაქედანვე დავიწყე ამაზე. დავიწყე ან დახმარების, როგორ ვთქვა, ჯერ ეხმარებოდი ახლა. ხო, დასახმარებლად მივედი რჩევების მისაცემად, ასე ვთქვათ, რა, ანუ კაფის რო ყალიბდებოდა, რომ უნდა განსაზღვრა კონცეფცია, რა მხრივ წასულიყო კაფის მიმართულება, როგორი სტილი ყოფილიყო, მიუხედავად არაფერი არ ვიცოდი საერთოდ. დაახლოებით ერთი სანამ დავიწყოთ ამას, ფიქრი უბრალოდ დაიწყო ხოლმე და მაიამ ახლა 6 თვეში მოხდა ისე, რომ კაფე გაიხსნა და შემორჩა ხელებში. რა უნდა ვექნა, არ ვიცოდი მაშინ. ანუ რა თქმა უნდა, ამისთვის ვემზადებოდი ძალიან ერთი ნახევარი წელი ვემზადებოდი, რომ თქვა რაღაც ცოდნა მიმეღო, ანუ არა თქვა რაღაც სასწავლებლის ან რაღაც კუთხთა რომ ჩემით. აქამდე არ ქონდა ასეთ ფერვაში ნამუშევარი, მაგრამ კულინარია მიტაცებდა, ახლაც ახლაც მიტაცებს. კი ბატონო, ხანდახან მუშაობ ხოლმე ზარეულად. თან მომწონს. კი, კარგია, მე საინტერესოა. მიწევსაც არის და ანუ მომწონს კიდეც. ტელევიზიაში სამდეჯერმე იყავი გადაღებული. ხო. არ ვიცი, კარგი იყო, ცუდი, მაგრამ. კარგი, კარგი იყო. მიწია. ანუ ძალიან მომწონს ეს სფერო. როგორც სფერო, ძალიან ძნელი არის, რა თქმა უნდა, მუშაობა არის ურთულესი ყველასთვის. ჩემც ალბათ ნაკლებად კიდე. მაგრამ სწავლასთან შეთავსება ცოტა მიჭირს, ცოტა რა კარგად მიჭირს. ანუ რთულია, ამიტომ რაღაც ვახსენე, რომ მენეჯმენტ დროის მენეჯმენტი ცოტა მიჭირს და ამიტომ თულია ნამდვილად ამყოფს თავს არაჩეულებრივად. ალბათ, არ ვიცი, ეგ უკვე მოხარებლის შესაძლებელი არის. წარმატებულია ნამდვილად ეს ბიზნესი და ასე რომ კარგად არტყნით თავს. ო, ეგ ძალიან მიხარია ხოლმე, იმიტომ რომ მართლა ბევრს არ ვიცი, რა შემიძლია იმდეს მუშაობ ყოველ შემთხვევაში იმისთვის, რომ წარმატებული იყოს ყოველთვის. კი ბატონო. ლუკა, ბლიც კითხვები მაქვს შენთვის შერჩეული და მინდა აი ერთ სიტყვიანი, ნუ ორ სიტყვიანი პასუხები გაგცეს რა. კი ბატონო. სადამდე? იქამდე სამ არ დავიღლები ალბათ. Ну, ეგ არ უთრა შეეხება, მაგრამ რისთვის? მე მგონია, რომ უკეთეს ცხოვრებისთვის, სავარაუდოდ აქ. კი ბატონო. როგორ? ხარისხიანად. ხარისხიანად. პასუხს გეუბნებ. კი, ძალიან კარგი პასუხებია. რა გინდა? უი, რა მინდა, ვიცნობ ცხოვრებაში. რა არ გინდა? არ მინდა რომ რაღაც ბიზნესებს დასახული მაქვს, არ ამისრულდეს პრინციპში. ანუ ეს ბიზნესები რა თქმა უნდა, ეს ანუ რა მინდაზე, იმიტომ რომ ეგეც პასუხი არ მაქვს. იმედ გაგრძელებ არ გინდა, ანუ ერთ სიტუაციაში. ხო, ჯე არ მაქვს არაფერი განსაკუთრებული მიზანი, მაგრამ რაც მექნება, არ მინდა რომ ყველაფერი ხო შემისრულდეს და ამის ყოფილი გავაკეთო. კი ბატონო, რა გაშინებს? გაურკვევლობა. და არ გაშინებს? არ მაშინებს? დიახ. ალბათ არაფერი არ მაშინებს, მაგრამ მასე თვითონ არ ვიცი. არაფერი არ გაშინებს? აი გაურკვევლობა მაშინებს, მაგრამ რა არ მაშინებს, არ ვიცი. საქმე არ მაშინებს ნამდვილად, როცა მზად ვარ ამ საქმეში და ვიცი რა უნდა ვაკეთო. კი ბატონო. ლუკა, ასეთი კითხვა მაქვს შენთან. აი რომ შემოგთავაზო ნარკოტიკი? და მე ეჭვიც არ მეპარება რომ შენ ამაზე უარს იტყვი, მაგრამ მე ის მაინტერესებს რა მიზეზებით იტყვი უარს. ჯანმრთელობის გამო რომ იცი ამას რაც მოყვება, ეკონომიურად ვერ გაქაჩავ, მშობლები შეგეცოდება უბრალოდ, თუ კიდევ სხვა მიზეზები, რა მიზეზით იტყვი უარს?
Economy to Rio Cachao, economic word, Namjiva Rio Cachao, arts, intelligence, conness, market, school. I'm a Sakhism, I'm a shop. Ну-ка, гадец имаши, стума шеудлия, там остался серти китва. Так, все. Ахан Рустаме, зам, вас уставил на агонишно, да, все потребуется в уставе архитектуры, что вас есть. И сядь, супром, цуане, али, да, калак, сим, цуане, стали, дидну, шно, вас вани, джеб. Модер устав, еще выход. Рагац состав, вот, гарми, таребули, калак, и нам два дарго, ксуа, не латвили, чем, и цех, да, и китуме, за слова, მეჯერარვით საუბრობთ არ მინდა თბილისის გადაგვარგება თუ რაღაც განსაკუთრებულ შემთხვევაში არ დადგება ამისთვის და ამ სამსახურის ან რაღაც სხვა გარემოების გამო არ მომიწევს მომწონს ეს ქალაქი ნამდვილად, ნუ რა თქმა უნდა ხალხიც მომწონს უფრო რაღაც. Კარგი სამეგობრო ხალხია ნამდვილად, თან ესე დიდი არის წყნარი ქალაქია, სიწყნარეც მომწონს. არაჩვეულებრივი ქალაქია შვილების გასაზრდელი. ხო, საუბრობთ, კი ბატონო. და აბა ანუ რას ფიქრობ რა უნდა გაკეთდეს თქო იგივე ახალგაზრდა თაობაში? Იგივე უფრო სამ ჩემთაობაში რომ ეს ქალაქი ცოტა წინ წავიდეს, რაღაც განვითარდეს, უფრო მეტი ხალხი დაინტერესდება თქვა ამ ქალაქით, რაღაც უფრო მეტი გასართობი, საშუალება სამუშაო მიეცეს. თუმცა ახალგაზრდებს, თუმცა უფრო თაობას, იმიტომ რომ ყველა თბილისში მუშაობს ძირითადად რუსთავში ცოტა ნაკლებად არის დასაქმების კუთხით. პრობლემები არის რა თქმა უნდა. რა შეიძლება გაკეთდეს? Ну, мне არ ვიცი ხა შენ რამდენად დაგაკმაყოფილებ ჩემი პასუხი, მაგრამ ჩემი პასუხი არ იქნება, კი ბატონო. რა ვიცი, აი როგორ გითხრა, ლუკა, აღარ ვიცი უკვე რუსთავზე რაღა შეიძლება ვილაპარაკო და გავაკეთო, არ ვიცი. როგორღა გამოვხატო ჩემი სიყვარული ამ ქალაქის მიმართ, არ ვიცი. მარტო ის რადგეს, რომ მე 2 წელიწადი აი ამ გადაცემებს უანგაროდ ვაკეთებ რუსთაველებისთვის. მარტო ის რადგეს, რომ მე აი სულ 2 კვირის წინ იცი რომ ნანუკა შეეყავი მიწოლი და სადაც წავალ და სადაც კი ხმა მიმიწვება, ყველგან გავაჟღერებ როგორი არაჩვეულებრივია ეს ქალაქი და იქ წამყვანმა კიდეც მითხრა როგორ უყარს რუსთავიო, რომ როგორ ახსენა რომ ყოველი მეორე ადამიანი საინტერესო არისო. აი გიждები ამ ქალაქზე რა ვთქვა. ყველაფერი იწყება ლუკას სიყვარულით.
და რას ნიშნავს ეს სიყვარული? აბა განა ეს სიყვარულია, რამდენი რამ გაკეთდა ახლა ჩვენ ქალაქში და ღამე მოიპარეს მცენარეები, ლამპიონები ჩაამსხვრიეს, სკამები მოტეხეს. ეს სიყვარულია არ არის სიყვარული. ეს სიყვარულია, როდესაც დაწყებითი კლასის მოსწავლემ თემა დაწერა ქალაქზე. ახლა ეს ბავშვი თავისით ამ ყველაფერს ხომ ვერ დაწერდა, მას ოჯახში ესმის. დავიჯერო იმ ოჯახში მხოლოდ ცუცხედავენ ამ ქალაქში და კარგს ვერაფერს. დაწერა უბრალოდ აი საშინელი თემა ქალაქზე და მისმა ბებიამ გამოაქვეყნა როგორი არაჩვეულებრივი შვილიშვილია ნიჭერი და როგორ ყველაფერს ამჩნევს თურმე ამ ქალაქში. ეს არ არის იმის მაგივრად, რომ ბავშვს შეაყვარო ეს ქალაქი, აბსოლუტურად სულად საწინააღმდეგო ქცევა ასე მგონია. მე ასე მგონია, არ გიყვარდეს ქალაქი, სადაც დაიბადე, გაიზარდე და ცხოვრობ. ეს იგივეა, რომ დაიწუნო საკუთარი მშობლები, დედა დაიწუნო, რატო უფრო ლამაზია მყავსო და мама დაიწუნო, რატო ბევრი ფული არ აქვსო. აი მე რატომღაც ასე უყურებ ამ ყველაფერს. მე რამ შემაყვარა, იცი ეს ქალაქი? ჩემმა მშობლებმა შემაყვარეს. ლუკა, დარწმუნებული ვარ, შენ შენმა მშობლებმა შეგაყვარეს. მე ჩემი თვალით ხედავდი мама ჩემი ღამის ნებისმიერ დროს, როგორ დგებოდა ფეხზე, როდესაც დაურეკავდნენ, რაღაც რომ ფუჭდებოდა, როგორ გული შეტკიოდა. თავი და ბოლო ჯანმრთელობა შეალია ამ ადამიანმა და თავში ციცოცხლე ამ ქალაქს. და ამიტომ, რა ვიცი, ვერავინ ვერ შემეცილება რუსთავის სიყვარულში და რუსთავი რო უფრო და უფრო უკეთესი იყოს, ძალიან ბევრი რამ კეთდება მართლა დამერწმუნები ჩვენ ქალაქში და კიდე უფრო კარგი რომ იყოს, მე ფიქრობ სამი რამ არის საჭირო. ეს არის კეთილი ნება, ეს არის დიდი სიყვარული და ეს არის ფული. ეს ყველაფერი თუ იქნება, გაკეთდება ჩვენ ქალაქში ყველაფერი კარგად. ხო, სავარაუდოდ მაგას გულისხმობ. კეთილი ნება, სიყვარული ნიშნავს, რომ იქ იშრომო კიდეც ყველაფერი გააკეთო ამ ქალაქისთვის. რა ვიცი, ერთი პატარა ქალაქია, საყვარელი ძალიან. მეც ვფიქრობ ყველა რაღაც კუთხით თავის პრობლემას შეიძლება განვითარებაში, მაგრამ მართლა კარგი ქალაქია და არის მსახურებს ყოფას როგორც ახლა არის. ბატონო. თბილისი რო არ იყოს ალბათ 15 კილომეტრში ალბათ რუსთავი არის არსებობდა ჩემი აზრით და ძალიან გაუჭირდებოდა რუსთავს არსებობა. იცი რა, მეც მქონდა შანსი, როდესაც ჩემი მეუღლე ცოცხალი იყო, შემშობლებსაც ბევრი შანსი ექნებოდა თბილისში წასვლის, მაგრამ არ წავიდნენ. აი შენ როგორ ფიქრობ, რატომ არ წავიდნენ? Ну, ალბათ, იმიტომ რომ უყვარდეს ქალაქი, მართლა უყვარდეს ქალაქი, თუმცა აი გაიზარდნენ, დაიბადნენ, ყველაფერი აქ აქვთ, წრე აქ აქვთ. კი ბატონო. ყველა აქ აქვთ, ვისაც ანუ ახასებინ ისნობენ, ну, რატომ თბილისში წავა? რა უყვარდეს ქალაქს? უნდა სახლი უყვარდეს, სადაც გაიზარდნენ ბოლოს და ბოლოს, სადაც ბავშვობა ჰქონდა. კი ბატონო, ალბათ მარიტო. ლუკა, გადაცემაში იყავი გულახდი მე. კი. მაქსიმალურად შეეცადე ყოველ შემთხვევაში. ხო, ანუ ანუ არ მაქვს მე არაფერი მაქვს ამ ხრივ ხარ თქო წოდა სამარა ნამდვილად. კი ბატონო. მომავლის გეგმებზე რას გვერდყვე? არ ჯერჯერობით ალბათ სწავლის დამთავრება მინდა უფრო სწავლისა მეტნაკლებად წარმატებით, რა ვიცი ხა, როგორ გამოვა. და ნუ, რა თქმა უნდა, პროფესიულ განვითარება. აი ეს ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ყველაფერს ათვისება მინდა, თქვა რაც მე შეგვიძლია რომ ამ მარტო ერთი პროფესიით დღეს უკვე მთლად ყველაფერს ვეღარ იზამ. დიახ. ანუ განვითარება საჭირო, ანუ ხა მაგიტომ მომწონს თქვა და მუშაობაც რომ მეორე პროფესიას ვუფლებე, ძალიან ბევრი რამ ვისწავლა. ამ ერთ წელს განმავლობაში ალბათ იმაზე მეტი რამ ვისწავლე, ვიდრე თქვა თვითონ რომელიცაც რო ვიყავი და მაშინ მუშაობდი ადამიანებთან ურთიერთობიდან დაწყებული, პროფესიულ უნარჩვევებთან დამთავრებული, ბევრი რამე შევიძინე, რა თქმა უნდა, შრომის მოყარეობა შევიძინე უფრო სწორად და პასუხისმგებლობა მეტნაკლებად. რაც მაკლია ცოტათი, მაგრამ მუშაობა მასე ასე. კი ბატონო. სამომავლოდ ალბათ მაგას ვაპირებ, მორჩე ჩემ განათლების მასშტაბებს. პროფესიული იქნები. ხო. სტუდენტები რა კონკრეტულ სფეროს სამართლის კონკრეტულ სფეროს ავიჩევ, არ ვიცი, მაგრამ ვუშტული. კი ბატონო. ლუკა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი დღეს გადაცემაში. ძალიან სასიამოვნო იყო ჩვენი დიალოგი. მინდა წარმატება გისურო შენ პირად ცხოვრებაში, წარმატება გისურო შენ საქმეში და სულ წინსვლა და წინსვლა. დაუსვილი კონდეს გზაჩემ ლუკა. გადაცემასაც წარმატებას უსურვებ და ახსას რა თქმა უნდა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. დაგემშვიდობები, დიდი მადლობა. კარგად. ძირფასო ტელემაყურებლებო, ძირფასო ახალგაზრდებო, აკეთეთ ის, რაც გინდათ, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ პასუხისმგებლობით უნდა მოეკიდოთ ყველა საქმეს. და იცხოვრეთ ისე, რომ მე რო თქვენი მშობლებისკენ
თითი ცუდად არავინ არ გამოიშვიროს. ძირფასო ტელემაყურებლებო, ეს იყო ამ სეზონის ბოლო გადაცემა. მე გემშვიდობებით სექტემბრამდე. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურები, ძალიან დიდი მადლობა სიტყვის გამოხმაურებისთვის. Პირდებით საინტერესო სტუმრებს სექტემბერში. ვიყოთ გულახდილები, მომავალ შეხვედრამდე.